მოგესალმებით. საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, კუშინ თავრობის ხდომაზე განხილულ იქნა ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერის საკითხი სამართლებრივი და პრაქტიკული საკითხები. Თავრობა მიიღო გადაწყვეტილება და 27 ივნის ასოცირების ხელშეკრულებას ხელს მოაწერს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციის ჩანაწერით საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს წარმოადგენს საქართველოს პრეზიდენტი, ყველა სახის საერთაშორისო მოქმედებები, დაწყებული საერთაშორისო მოლაპარაკებებიდან დამთავრებული ხელმოწერის პროცედურამდე ხორციელდება მთავრობასთან შეთანხმებით. Ხელმოწერა შემდეგ საჭიროებს აუცილებელ პრემიერ-მინისტრის კონტრასიგნაციას. Გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული ხელშეკრულების ხელმოწერის პროცედურებზე პრეზიდენტს არ ჰქონია მიღებული გადაწყვეტილება მოლაპარაკების წარმოების თაობაზე და არც მთავრობას ჰქონია არასოდეს მიცემული უფლებამოსილება იმის შესახებ, რომ განეხორციელები ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებული საკითხებზე ევროკავშირთან მოლაპარაკების განხორციელება, მთავრობა სამართლებრივად და პრაქტიკულად შეუძლებელად წარმოიდგენს იმას, რომ მისცეს თანხმობა პრეზიდენტს განახორციელოს აღნიშნულ ხელშეკრულებაზე ხელმოწერა. გამომდინარე იქიდან, რომ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები მთავრობის შესასრულებელი და მთავრობის პასუხისგებლობის ქვეშ განსახორციელებელი მოქმედებებია. გარდა ამისა, აღსანიშნავია ერთი პრაქტიკული საკითხი. გამომდინარე იქიდან, რომ კონტრასიგნაციის შემდეგ ხდება აქტის იურიდიული ძალის მინიჭება, მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი მოაწერს ხელშეკრულებას ხელს, ის ვერ შეიძენს მანამ იურიდიულ ძალას, სანამ არ მოხდება მთავრობის მიერ აღნიშნული აქტის კონტრასიგნირება. აქედან გამომდინარე, ცოტა გაუგებარი იქნება საერთაშორისო ასპარეზზე განმარტებები იმის თაობაზე, რომ პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილი აქტს არ აქვს იურიდიული ძალა, სანამ მას არ მოაწერს ხელს პრემიერ-მინისტრი. შესაბამისად, პრაქტიკული და სამართლებრივი საკითხების გათვალისწინებით მთავრობა წარმართავდა მოლაპარაკებებს ხელშეკრულების ხელმოწერამდე, ასევე მთავრობა უფლებამოსილი პრემიერის სახით მოაწეროს ხელშეკრულებას ხელი და შესაბამისად ვალდებულია შეასრულოს ყველა ნაკისრი ვალდებულებები, რომლებიც ხელშეკრულებით იქნება გათვალისწინებული. მადლობა.